Sponsoria Ludi Ziberti. Nachivar Litriani Ludi Ziberti. Nebis Mier Magazinshi. Kholot Ertvara. Gabriel B. Siamore. Kholot Ertvara. Zero. Das ist fantastisch. Ახალი ენერგოეფექტური საცხოვრებელი კომპლექსი M კვადრატით ამარაშულზე თბილისის ცენტრში. ვაკისებურთელოს გზასთან პანორამული ხედებით ტიპოდრომისკენ. მხოლოდ ახლა შეიძინეთ გინა დასრულებული რემონტის ერთიანი გადახდით ან იპოთეკური სესხით და ისარგებლეთ 10%-იანი ფასდაგლებით. დამატებით მიიღეთ იტალიური სამზარეულო ჩაშენებული გასკურითა და გამწოლით. კომპლექსი ბარდება 2016 წლის სექტემბერში.